ზდბანდა მოგეცა რო ვთქვათ, დაგრმულთ ახალ ვიდეოთი. დღეს ვიდეოში გვექნება ჯეკოს ცხოვრების 42 ეპიზოდი. მოკლედ დღევანდელ ვიდეოში ვაპირებთ რომ ვიყიდოთ ახალი მანქანა, რა მანქანა იქნება მაგას ვიდეოს სრულებისას გაიგებთ. თქვენ არ დაგაუწყოთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა. ხო, გადადით და გამოწერეთ არხები ჩემი ახალი არხი, რომელზეც ვიდეო მალე დაიდება მეორე ვიდეო. ჩემი რეაქტების არხი და ვლოგების არხი, სადაც რეაქტებიც ვიღებთ, იდება. რაღა თქმა უნდა, თან ეხლახანც გუშინ დაიდო ეგ ეპიზოდი და გადადით და გამოიწერეთ ერთი დღისი. ხო და ხო, მაგრამ თქვენ გაწერეთ ჩემს Facebook ჯგუფზე, რომლის ლინკიც აღწერაში არის, დამაფოლოვეთ Instagram-ზე და ხო, და დანარჩენ ჩემი არხების ლინკები აღწერაში არის. გადადით და გამოიწერეთ. ეხლა კი შევუდგეთ ჯეკოს ცხოვრების 42 ეპიზოდს. მოკლედ ეხლა მოვედით 46-თან, ნუ კარგა ხანია, ნუ ვთქვათ, არ გამოგვიყვანია. და ხო, აი აქ გველოდება უკვე რამდენი თვე არის უკვე ეს მანქანა აქედან არ განძრეულა. ხო, აუ, შევინახეთ რამდენი ხანია აქედან არ განძრეულა. გამოდი ეხლა ვცადოთ და დავქოქოთ. ეგ არის დაიქოქ. ხო, ცოტა ხანი ვამუშავოთ, მოკლედ, იცით ალბათ ეს მანქანა, ნუ იმიტომ ეს მანქანა არ გაიყიდება არასდროს, 56-ის არ გვიდოდა რომ გაგვეყიდა, მაგრამ ნუ სამწუხაროდ მოგვიწია, მაგრამ ნუ ვიყიდეთ წინა ეპიზოდში როგორც ხედავთ. ის მუსტანგიც არ გვინდოდა რომ გაგვეყიდა, ალბათ ისი ჩვენი მუსტანგი როგორ მდგომარეობაშიც იყო და ნუ არა უშავს, მალე ავაწყობთ, ეგეც აუცილებლად ავაწყობთ. და პორშეს რაღა თქმა უნდა გავყიდეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მანქანა მყავდა და მიზეზების და გამო გავყიდეთ. კაი, გავედით. არის. ძალიან კარგი გასართობია მაინც და გადავიდეთ ეხა. აქ რაღაცეები დავამატეთ, მოკლედ ხო აქ ნუ პიცა, ნამცხვარი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ დავამატეთ. და ხო, ახალი ვერსიები, ნუ ეს ნუ ალაგებს, კაია, კარგია, ბიზნესი კარგად მიმდინარეობს და ეგა კარგი, ძალიან კარგია, მოიცადე. აქ ჩვენ წავედით, აბა. ნელა. წავედით. ოპა, უკვე მანქანები მოხშირდა! ნე, აუ აქ ფრთხილად თორე ვიღაცას დავეჯახები. ამიტომაც რო არ დავეჯახო ვინმეს. ცოტა ფრთხილად უნდა ვიყო, იმიტომ რომ ძალიან მაღალ სიჩქარით მივდივართ.. What? კინაღამ დავეჯახე, კინაღამ დავეჯახე. აი წამებში მომასწარე რეაგირება. ამიტომაც ძალიან ცუდი არის, როდესაც სწრაფად მიდიხართ და ესე ვიღაცა გზას გადმოგიჭრით. ნელა, ბიჭო, აი ტორმოზ. წავედით. ეს ასე, ოპა, ნელა. რავი, ეს გადაღების ისა არ ვწევთ იქით. მოიცა ცოტა დავამატოთ ბენზინს, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი სიარული მოგვიწევს ეხლა. ძალიან ბევრი სიარული მოგვიწევს. წავედით! ნელა, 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 მთავარია, ნელა ვიაროთ, ნეღა და არ. რატომ აქ ცურდა ე? წავედით! ეგ არის. ძალიან კარგად დადის ეს 46, ძალიან კარგად. ძალიან კარგად დადის. 56 ნაწილებს მიტანილია, 56 მალე აიწყობა. მაგრამ ეხლა მივდივართ ერთ კარგ ამბავზე, კარგ სიახლეზე. ნუ როგორც ის სუპრას გავყიდეთ. ანუ არც ერთი მანქანა, ყველა მანქანა სუპრა ახალ ნაყიდი გვყავდა და სამწუხაროდ მაგის გაყიდვაც მოგვიწია. მაგრამ არა უშავს რა, მთავარია, ნუ მთავარია უფრო უფრო მაგარ მანქანებს დავითრევთ ეხლა და უფრო მაგრად მოვიხოდებით. და ხო, ნუ აქეთ როგორც ის ბიზნესი რო გვქონდა, აუ მაპმა გაჭედა, ხო, კაი. აქეთ როგორც ის ბიზნესი რო გვქონდა, ეგეც გავყიდეთ იმის გამო, რომ ნუ არ შედგა რა ეს ბიზნესი და მაგის გამო გაიყიდა ესეც და ნუ ყველა მანქანა ნახევარზე მეტი უმეტესობა გაიყიდა მაგის გამო. კაი, უცებ, ოპ, ნელა, ნელა. წავედ. ნელა, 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 ძალიან ხო, ძალიან, ძალიან მეტი მომივიდა. ხო და ეხლა მივიდეთ კაი ამბავზე, მოკლედ. მოკლედ, კაი ამბავზე მივდივართ და ნახავთ თუ რა ამბავზეც მივდივართ. ო, ძალიან გაურისკი აქ. მივდივართ ეხლა ერთ კაი ადგილზე. აა, შევასრულოთ ეს უკვე კაია. ერთ კაი ამბავზე მივდივართ და ხო, წავედით. 260-ით უკვე მივდივართო? ნელა აუ აქ რა რთული რა სარისკო არის აქ რაღაცა ეგეთი ის. პოტიელობა ნელა, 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 ვიცი, ფრთხილად, ფრთხილად. აქ გვინდა ცოტა სწრაფად გვინდა გავიარო. გავიარო, ო, ძალიან სწრაფად ვივდივართ. ოპა, ესეც ასე. ხო, პლუს 10,000 როგორც ის იხდის და ესეც ასე. კაი. და ეხლა გეტყვით რა კაი ამბავზეც ჩამოვედით აქ. კაი, გავიშვით ეხლა მივიდით იმ მანქანასთან და განახებთ თუ რომელ. მოკლედ ესეც ასე, ჩვენი ახალი მანქანა, ნუ როგორც ხედავთ, ნუ ჩვენ სუპრა კი ვიყიდეთ, მაგრამ ნუ სამწუხაროდ როგორც იცით გავყიდეთ, მაგრამ ხო, მოკლედ ეხლა დაგათორებთ ჯერ მოდი სალონი დავიწყოთ. სალონი ნუ კარგ მდგომარეობაში არის, ნუ პატარა მონიტორი აქვს. ასე რომ ვთქვათ. ხო, ნუ რა თქმა უნდა, ნუ ხედავთ, მექანიკური გადაცემით გოლოფით ეს მანქანა არ არის, მაგრამ მექანიკის რატომღაც რიჩაგი აყენია. ხო, არის მარცხენა საჭიანი, ნუ თეთრი შავში, აქ ნუ თეთრი შავში არის, ნუ ძაფებიც კარგი ნაკსოვი არის. მოვლილი მანქანა, მოკლედ საკმაოდ, ნუ აქ გვაქვს ორი GZ, რომელსაც აქვს 280 ცხენის ძალა და 450 ნიუტონ-მეტრი, ანუ ამ ძრავს არაფერი არ აქვს საერთოდ გაკეთებული, ანუ არანაირი ხერი არ აქვს ნაფათურები და ნასტროიკა არ აქვს შეწერილი, მაგრამ ჩვენ ამ მანქანას რაღა თქმა უნდა მოხოდავთ, რაღა თქმა უნდა ნასტროიკასაც ჩავ, ნუ რაღა თქმა უნდა. წავედით. Put a drop, you can't ignore it. I'm transforming now these cars and planes, I'm always boarding. Just out touring down in Charlotte like I play for Hornets. When I'm performing, never boring, now you can't afford it. Champagne Perrier, finish friends on my face. Looking like I'm from the D, D's no Cartiers. Pockets deep, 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 bro. I can make it in my seat, bro. Do you, I'm doing me, bro. Making noise, use a beat, bro. Whoa, whoa. I press the button and the doors go off like, whoa. That money clip is not a new, now looks like, whoa. Upgrade her diamonds, now her girlfriends are like, whoa, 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 whoa. Neighborhood on the scene, neighborhood on the strip, neighborhood be the name, neighborhood no crib, neighborhood that's me, neighborhood that's Nick, neighborhood do the dance, neighborhood do the deal. Okay, thought I'd never make it like no way. I'm the real deal, no role play. My days off, that's no days. ხმა იმედი მაქვს გესმით და ხო. იმედი მაქვს ეს სიმფონია გესმით, რაც აქ ისმის. Okay, this the news, tell 'em read it. Been the one since the fetus. Don't sleep on me, Tempur-Pedic. That's a no, no, no. Spending dope for no reason. მოდი ახლა მოდით დრაკით მეშვეობით გავტესტოთ. წავიდა. ეგ არის 100 130 140 150 ეგ არის ბარემ 200 200-იც რო 200 ბარემ გავტესტოთ. 190 190 ეგ არის 200. დაიდო, კარგია. კარგია, დაიდო. ნაიც უფრო მოგვადგა. და ვნახოთ. ანუ თუ ვერ გაზომა კარგადო. ვერ გაზომა ვერანაირად. საერთოდ ვერ გაზომა. ერთადერთი 24 ბიჭო ეს რა ნელი მანქანაა, ჩემი 100 200 არის 24 და 4. აი ვერ გაზომა წესიერად. კაი არ გვინდა. მერე გავზომოთ, როგორც საჭირო არის. კაი, წავედით ახლა. ეგ არ წავედით. ძალიან მაგარია. წყლან ხიდად ვიაროთ, იმიტომ რომ არ გვინდა რომ მოვც რაღაცა დავამტვრიოთ მანქანა. წავედით! Take this overseas. I'ma do this with my seeds. Wipe your hair, it's bling bling. You heard top speed, that's me. You heard that it up, that's me. You heard way up, that's me. I'ma soundtrack everything, ayy. I'm blasted, ayy. იო, ესე წყლა. მოდივართ და შევედით. დელა. Speed it up, speed it up, speed it up, speed it up, speed it up. Go faster, ayy. ეხლა მაგათ ფიჩქარით მოწყვიტოთ დავაი. მოდი. ნუ ჩავაღენთ პარკინგზე, წავიდა! ეგ არის. უკვე ასე არის. 150, წავიდა. 150, 160, 170, ეგ არის. ეგ არის ხო 200-მდე ავიდეს, რომ გავტესტოთ ასწრაფება ამისი. და მერე ნუ შევადაროთ რაღა თქმა უნდა. მერე რო გავაკეთებ და დავანასტროიკეთ, რამდენი სხვაობას მოგვსცემს. კაია, 210-ით მივიდეთ, კაი, მივიდეთ და მერე რო გავჩერდებით. რო გავჩერდებით, მერე ეგრე ოპ ოპ ოპ. ოპა, ბენზინი გვინთებს. ნუ ბენზინი შესამატებელი გვაქვს და დავამატებთ, რაღა თქმა უნდა. ნუ 230-ის მეც ვერ გაჩავს ჯერ. ნუ მას რაღაც დიდ ტურბოს და ეგა, აჰა. აგვინთო უკვე. ვიცი ძმა და ჩაგამატებ მაცადე. ეგ არის. ანუ მოვედით. ხო, ეს ასე. როგორ სანამ გავისევ ამან, რა, მოდი რამე კოკაკოლა რამე დავითრიო. რა შვები ძმა, შენ ხო ჩაგინძი ძმა. ხო, მანამდე რამე კოკაკოლა რამე დავითრიოთ. რომ მოვიღგონოთ. ნუ კაი, ამას კაი დისკებს დავუყენეთ, აი მაგარ დისკებს დავუყენეთ. დაახლოებით 46 რო ვუყენე ეგეთი. და რამოდენიმე ჩვენს მანქანას. ეს ასე გადავიხადეთ და წავედით ეხა. ეგ არის. წავედით ეხა და წავიყვანოთ სახელოსნოში, დავაგდოთ და ვაყენოთ. ესეც ასე. დავედით, დავჯექით და წავედით. Four turns at eight. Sleep and get paid. Rich when I wait. I bet the bank. I set the pace. Yes. ხმა აღარ მესმის, უკვე ისევ აღარ მესმის ხმა. და ნუ ხო შესაბამისად უხმოდ მიწევს, ანუ მანქანის ხმა საერთოდ არ მესმის და არაფრის ხმა არ მესმის საერთოდ. კაი, არა უშავს. დავაჭირეთ, დავაი, ჩავადგეთ. ეგ არის, დავაი. კაი, აუშვით, ავუშვათ. ეგეთ წელში გადავიდა და წავიდა, ჩავადგეთ ისე. 240, 250, ავუშვით, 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 ავუშვით არა, შევით. ავუშვით და ეგ არის ზანოსი, ისე ცოტა ვაბუქსავოთ, ვაბუქსავოთ ცოტა მაგ, ცოტა კი არა, ძალიან მაგრა. ო, ჩემი რა ვქი, ეს რა არის? სად შემოვჯექი და ავარია მოგვივიდა ეგრევე. ეგრევე ავარია მოგვივიდა და ამას შეხედეთ, ესე დავსკრინოთ ეს. აბას ვერსად ვერ ნახავთ. ძალიან მაგრად ვართ აფრენილი ზედ. აუ, რადი, აუ, ყველაფერი არა, რადიატორი არაა გადარჩენილი, კაპოტიც დავაზიანეთ და ნუ ნაყიდი არ გვაქვს და უკვე გავაფუთეთ. აი აქ მოვსრიალდით და აქედან არ შევხვდით ამას. კაი, მოდი რამენაირად ვეცადოთ ეხა რომ ჩამოვიყვანოთ ეს. ჩამოვაგდოთ. ნუ ბამპერიც უკვე გადასაგდები აღარ ვარგა, კრილოს გადასაგდები აღარ ვარგა. და ნუ ეს ასე. კაი, ვეცადოთ ახლა რამენაირად რომ ჩამოვაგდოთ. ვეცადე. რამენაირად ვეცადოთ. ოპა, ეგ არის. ცვლივს. ეგ არის. ოპ, ოპ, ნელა, ნელა, ნელა ძმა. ნელა რა დედის ფარჩაკი უნდა ძმა. რატო ცურავს ე? რა კიდე? და ნუ ამის ბამპერები რო ჩამოვადა, ნუ კრილოს დაგვემატა ეხა. პლუს მარჯვენა კრილო და ხო. ხო მარჯვენა კრილო, მოიცა, აქედან ავალ ეგრევე. ესე მარტივ, ლამაზად შევსრიალდეთ. ნახე როგორ მდგომარეობაში ერი. ოპ, ნელა, ნელა, აი, რატო გაჩერდა ძმა? და კეთებენ როგორც საჭირო, კაი, ჩვენ წავედით ეხა. ხო და ანუ ამას გააკეთებენ გააკეთებენ ისე როგორც საჭირო არის. აი, წავედით ეხა ჩვენ. აი უკვე მანქანა ნაყიდი არ გვყავდა, უკვე ავარია მოგვივიდა. ო, მოაცე და ო, ესეც ასე. ეხა ჩვენ 26-ის ნაწილები გვაქვს მისატანი. ეხა და ხო, 26-ის ნაწილები ჩამოვიდა და რა თქმა უნდა მივიდივარ ეხა რომ წამოვიღო. ანუ ჯერ სუპრის ნაწილები ჯერ არაა ჩამოსული, იმიტომ რომ ეხა ხანს გამოვწერე. და წინასწარ გამოწერილი არ მქონდა. ხო და შესაბამისად, ნუ 36-ის ნაწილები ჩამოვა და გაკეთდება 36 მალე. ხო. ნუ ფერი რა ფერშიც ვღებავდით, იმ ფერში ჩამოვიდა და ხო, იმ ფერში ჩამოვიდა ზუსტად რა ფერშიც ვღებავდით რა. და ნუ შესაბამისად იმ ფერში შევუკეთე ნაწილები, ბამპერიც, უკანა ბამპერი არ შეგვიგეთია ჩამოვა და ნუ კაპოტი დარჩება ჩამოსასვლელი და ნუ მაგ კაპოტსაც რა თქმა უნდა ვიმასვენებთ. მოდი ახლა ეს ყველაფერი ჩავალაგოთ მანქანაში. ჩავალაგეთ ყველაფერი 46-ში და ეხლა მივდივართ და ხო. ხო, ეს ყველაფერი მიგვაქვს ეხლა სახანოსოში რომ მივიტანოთ და გააკეთონ მალევე. ხო. მერე ნუ მერე დარჩება დანარჩენი მანქანებს, რომელსაც ვიყიდით, მერე ბიზნესის მოხოდვა, მერე ნუ რაღაცა ფინანსები და მერე უფრო პროექტებზე წავალთ და ბიზნესებსაც დავიწყებთ. ნელა ბიჭო, რა ესე აგრესიულად რატო დამავალ? დღეს რა ხდება? ესე ეს ისე მოკლეზე გადავაჭრით. გადავაჭრათ მოკლეზე. ესე. ესე, ო ნელა. ესე. და ხო, აი აქ. ო, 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 ო. ბიჭო, დღეს რაღაცა ნამეტარი ცუდ ფეხზე ვარ, რამხან თუ რა არის ვერ გავიგე. აი ყველა მონაკვეთში რატო ვიმტვრევი? ხო, აი აქ რა დავინახე? ნუ ხო, ხო, აუ ის მე მგონი, ეს ჩვენაირი მანქანა ჩვენ რო გვყავდა. Dodge პიკაპად, ეგ არის. ეგეთი მოდელი ოღონდ ახალი. ისა ოღონდ Dodge Ram იქნება ეს, ხო, Dodge Ram. ხო, ჩვენ ესეთის ყიდვასაც ვაპირებთ, ანუ Dodge Ram-ის ყიდვასაც ვაპირებთ. ესეთი კომპრესორი არის, დათრევასაც ვაპირებთ, რაღა თქმა უნდა. და ნუ ხო, მაგ ყველაფერს ნახავთ ვიდეოებში. ო, კინა მანქანას გადავაფრინდი ჩემი დე. დასფიცა ვარ ეს რა იყო, რა სიჩქარე ავგრიფე ესეთ. და ხო, X6-საც რაღა თქმა უნდა. კაი. გადავიდეთ და დავტოვოთ ყველაფერი. დავტოვეთ, ხო, ამ ყველაფერს მიხედავენ და ნუ შემდეგ ეპიზოდში 26-ს დასრულებულს ნახავთ. ასე რომ გამოიწერეთ არხი დარეგისტრირდეთ და მე კიდე შევხვდებით შემდეგში. როგორც ნახეთ, ვიყიდეთ სუპრა, ნუ ცოტა დავამტვრიეთ უკვე პირველივე ვიდეოში, მაგრამ ხო, რას ვიზამთ? ხო, სუპრა დავ ყავდა, მაგრამ როგორც იცით, გავყიდეთ, იმის გამო რომ აკაუნტი დამეკარგა და ნუ ეს მანქანები აღარ მყავს. ხო, ასე რომ ხო, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და მე კიდე შევხვდები შემდეგ ვიდეოში. მაგ სუპრას კიდე ბევრ რაღაცებს უპირებთ და ნუ ძალიან საინტერესო პროექტი გამოვა და ნუ 36 დასრულება იქნება შემდეგ ეპიზოდში. ხო, ასე რომ გამოიწერეთ არხი, დარეკეთ და მე კიდე შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში. შემდეგი ვიდეო იქნება Minecraft-ი.